გადაუჭარბლა ჩემეძლიათ ფარო დღეს ტელეკომპანია რუსთავის შენობის მიმდებარე ტერიტორია არის ერთგვარი წყალგამყოფი მომავალსა და წარსულ შორის თავისუფლებასა და მონობას შორის დემოკრატიასა და ერთი მანიაკი ოლიგარქის ავტოკრატიას შორის ფიქრობ რომ დღეს უმოქმედობა არის ყველაზე დიდი დანაშაული და უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ მიმართო იმ ადამიანებს რომლებიც დღეს მესანგრის პოზიციაში მესამე პირის პოზიციიდან ადევნებენ აი მოვლენებს თავკუს და თავიანთი რიტორიკით თვითონ და დემოკრატიისა და თავისუფლების დიდი დამცველები არიან ფიქრობ რომ ყველაზე დიდი დანაშაული დღეს არის უმოქმედობა და მათ ალბათ მართებ იმისათვის რომ ხვალდაზე იმ კონკრეტულ კითხვას რომელსაც დაგვისვამს მომავალი თაობა რასაკეთებდი მაშინ გასცენ ღირსეული და ობიექტური პასუხი რომ მოვიდნენ და დადგნენ ჩვენს გვერდით მინდა გამოთქვა ჩემი მადლიერების ცნობა ყველა იმ ჩემი თანამებრძოლის თანამოაზრის და ზოგადად უბრალო მოქალაქის რომლებიც ათასობით მოდიან აქ ყოველდღიურად და პრაქტიკულად არ ხდება როტაციის პროცესი და ჩვენ ყველანი ერთად ვიცავთ არაერთ კონკრეტულ ტელევიზიას, ვიცავთ არაერთ კონკრეტულ ტელეარხს, არამედ ვიცავთ ზოგადად ჩვენი შვილების მომავალს და ყველა თანამოაზრის რომელიც ამ ქვეყანაში თაობების განმავლობაში ბევრი სისხლის, უფლის და ჯაფის ფასად მოვიდა, ეს არის ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი. მე ვმადა ვარ დარწმუნებული რომ ერთი ოლიგარქის დანაშაულებრივი ბრბო, მისი დანაშაულებრივი რეჟიმი ვერაფერს უზამს იმ ყველაზე მნიშვნელოვანს, რასაც ქვია ხალხის საერთონება. ხალხის საერთონება ობიექტურობა და სიმართლე დღეს აქ